მთავრობა ბიზნესთან გაფართოებულ შეხვედრას მართავს, რა საკითხები დააყენა კერძო სექტორმა და რა სათქმელი აქვს ხელისუფლებას, პირდაპირი ჩართვები და ბოლო ინფორმაცია საქმის კურსში. 9% შემცირებული სარკინიგზო ტვირთბრუნვა, მიზეზები, შეფასებები და რიცხვების ანალიზი რამდენიმე წუთში. რა ხდება ენერგეტიკაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების კუთხით და რა ახალ მიდგომებზე საუბრობს მთავრობამ. დავით ჯალაღონია თემის დეტალებით. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და მას ბექა ბაციგაძე წარმოგიდგენთ. ეროვნული ბანკი თანახმაა, რომ ირაკლი რუხაძე, გიორგი კალანდარიშვილი და დავით შონია ლიბერტი ბანკის სამოთოყურო საბჭოს ახალი წევრები გახდნენ. როგორც საქმის კურს ლიბერტი ბანკში განუცხადეს მარეგულირებლის შესაბამისი წერილი ბანკმა უკვე მიიღო. ხოლო ბანკის სამოთოყურო საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობას კი ლადო გურგენიძე ინარჩუნებს. შეგახსენებთ, ბანკში საგანგებოს ხდომა 14 აგვისტოს ჩატარდა, სადაც სამოთოყურო საბჭოს ახალი შემადგენლობა დამტკიცდა. ამ დროისათვის კი საბჭოს 8 წევრი ჰყავს, კერძოდ ლადო გურგენიძე, მალიკ იშმურატოვი, ალექსეი იუსფინი, მარტინ პოლ გრემი, ნურლან აბდუოვი, ირაკლი რუხაძე, გიორგი კალანდარიშვილი და დავით შონია. აღნიშნული ინფორმაცია საქმის კურს ეროვნულ ბანკშიც დაუდასტურეს. უმაღლესი ხარისხის ფორმა და ფერი უნდა ჰქონდეს შესაბამისი ჯიშისთვის დამახასიათებელი საღი, მწიფე, ჭკნობის ნიშნების, მავნებლისა და მექანიკური დაზიანების გარეშე. უნდა ჰქონდეს სწორი ზედაპირი, ლპობისა და ობის ნიშნების გარეშე. ეს ის კრიტერიუმებია, რომლის მიხედვითაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო 260,000 ვაშს ტენდერის შედეგად შეიძენს მომსახურების მიწოდების სავარაუდო ღირებულებად 78,000 ლარია განკუთვნილი, ნაყიდი ვაშლები 10 სკოლაში დარიგდება ტენდერში მონაწილეობისათვის. წინადადებების წარდგენა 19 სექტემბერს დაიწყება და 21 სექტემბერს დასრულდება. ნაყიდი ვაშლი კვირაში 1 ცალი გათვლილია 20,000 მოსწავლეზე, სემესტრში 13 კვირის განმავლობაში. ამ თემის გაგრძელება იქნება. ლოგიკურად გადავდივართ სახელმწიფო ბიუჯეტზე, რომელიც 2017 წელს ეკონომიკურ ზრდაზეა მიმართული. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძემ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის ხდომაზე განაცხადა. მინისტრის მოადგილემ დეპუტატებს საქართველოს 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების 6 თვის მონაცემები გააცნო და ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების მნიშვნელობაზე ისაუბრა. მისივე ინფორმაციით წელს 270 მილიონ ლარზე მეტია დახარჯული ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ვიდრე გასულ წელს იყო. იანვარ-ივლისში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების რაოდენობა 2016 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით შემცირებულია, კერძოდ 2017 წლის პირველ 7 თვეში გადაზიდული ტვირთების რაოდენობამ 21,5 მილიონი ტონა შეადგინა, მაშინ როცა წინა წლის ამავე პერიოდში ეს მონაცემი 21,9 მილიონი ტონა იყო. შემცირებულია საზღვაო ნავსადგურებისა და ტერმინალებში გადამუშავებული ტვირთების რაოდენობაც, კერძოდ 2017 წლის საანგარიშო პერიოდში წინა წლის ანალოგიური პერიოდის მსგავსად რაოდენობა 9,9 მილიონი ტონი 9,6 მილიონ ტონამდე შემცირდა. უკრაინასა და ყაზახეთს საქართველოს-აზერბაიჯანის დერეფანში სატრანზიტო ტარიფების შემცირება სურთ. ამის შესახებ უკრაინის სავაჭრო სამრეწველო პალატის ვიცე-პრეზიდენტმა განაცხადა. მისი თქმით, ყაზახურ მხარესთან ოდესაში გამართულ კონფერენციაზე უკვე გაფორმდა ურთიერთგაგების მემორანდუმი. მისივე ინფორმაციით, რუსეთის გავლით ტრანზიტის შეზღუდვის გამო უკრაინა ყაზახეთს შორის ტვირთბრუნვა 3 მილიარდიდან 1 მილიარდ დოლარამდე შემცირდა. ოდესაში გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა განხილეს სატარიფო პროცედურები გადაზიდვებზე, უნიფიცირებული ტექნიკური და ტექნოლოგიური პირობები შექმნა. კურსის რეალიზაციის შედეგად შემოსავლების სახით უკვე 18 მილიონ ლარამდე არის მიღებული. ეს არის 11 სექტემბრის მონაცემები. რთველის პროცესი კახეთში აქტიურ ფაზაში შევიდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის რთველის საკოორდინაციო შტაბის უფროსის გიორგი სამანიშვილის განცხადებით, რთველის პროცესი ორგანიზებულად და შეუფერხებლად მიმდინარეობს. 11 სექტემბრის მდგომარეობით ყურძნის დღეღამური გადამუშავების მაჩვენებელმა ურთელ 600,000 ტონას მიაღწია, სულ კი 18,600 ტონა ყურძენი გადამუშავებული. მთლიანი გადამუშავებული ყურძნიდან 7,000 ტონა ქაწითელია, 9,300 ტონა საფერავი, 828 ტონა კახური მწვანე, დანარჩენი კი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. ამ ეტაპისთვის რთველის საკოორდინაციო შტაბში დარეგისტრირებულია 122 ღვინის კომპანია, ყურძნის გადამუშავების პროცესში უკვე ჩართულია 67.
ფაროსანასთან ბრძოლაში ავიაცია შესაძლოა ხვალიდან ჩაერთოს, დაგეგმილია 20,000 ჰექტარზე ტერიტორიის შეწამლა. ამის შესახებ განცხადება სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა გააკეთა. მისი თქმით, იმის გამო, რომ ფაროსანასთან ბრძოლა ქიმიური პესტიციდებით უნდა მოხდეს, ავიაციის გამოყენების არეალი შეზღუდულია და მისი გამოყენება მოსახლეობისგან მოცილებულ ტერიტორიაზე მოხდება. ელექტროენერგეტიკის შესახებ ახალი კანონის სამუშაო ვერსია მზად არის, როგორც ენერგეტიკის მინისტრის მოადგილემ თორნიკე რიჟვაძემ საქმის კურს განუცხადა, კანონპროექტი ბაზრის მოწყობის ახალი მოდელის დანერგვას და ევროკავშირის დირექტივის მესამე პაკეტში განსაზღვრულ სხვა მიდგომებს ითვალისწინებს. დოკუმენტის შინაარსი დეტალურად სავარაუდოდ მიმდინარე საშემოდგომო სესიაზე გახდება ცნობილი. საგამოძიებო სამსახურმა 37,000 ლარის ღირებულების უაქციზო სიგარეტი ამოიღო. კანონდარღვევის ფაქტები თბილისში, სამეგრელოსა და ქვემო ქართლის რეგიონში დაფიქსირდა. დაკავებულია 2 პირი, საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით თბილისში, ზუგდიდსა და ბოლნისის მუნიციპალიტეტებში ამოღებულია საერთოდ განკუთვნილი სხვა დასახელების საერთო ჯამში 13,377 კოლოფი უაქციზო სიგარეტი, რომლის საბაზრო ღირებულება 37,000 ლარს აღემატება. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორე სემუხლის პირველი და მესამე ნაწილებით, რაც საჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 8 წლამდე ვადით. განაგრძობთ გადაცემას, მთავრობა ბიზნესთან გაფართოებულ შეხვედრას მართავს. რა განცხადებები გაკეთდა? ბოლო ინფორმაციით ნინო კვინტრაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ნინო, შუადღე მშვიდობის გისმენთ. მშვიდობის საბექა დღევანდელი შეხვედრა ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლებთან ეკონომიკის სამინისტროს ორგანიზებით გაიმართა და მას ესწრებოდა როგორც თავად ეკონომიკის მინისტრი, ასევე ეკონომიკის მინისტრის მოადგილეები და სხვადასხვა პროფილური ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლები. როგორც დღევანდელ შეხვედრაზე გახდა ცნობილი, ეკონომიკის სამინისტროში ასოციაციებთან საკომუნიკაციოდ გამოიყოფა ერთი კონკრეტული პირი, ვინც პასუხისმგებელი იქნება ბიზნეს ასოციაციებთან შეხვედრებზე. გარდა ამისა, ეკონომიკის სამინისტროში შეიქმნება 3 პროფილური კომიტეტი. ეს იქნება ტურიზმის, ლოგისტიკისა და მწარმოებელთა კომიტეტები. დღევანდელ შეხვედრაზე აღნიშნული საკითხების გარდა ეკონომიკის სამინისტრომ ბიზნესთან განიხილა დაგეგმილი როგორც რეფორმები, ასევე საკანონმდებლო ცვლილებები, მათ შორის ერთ-ერთი განხილვის საკითხი შეეხებოდა მიწის შესახებ კანონს. ბიზნესი თავის მხრივ ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ისინი ელოდებიან ორგანულ კანონს და იმ დეტალებს თუ რა ეწერება უშუალოდ ორგანულ კანონში და როგორც უკვე ცნობილია, მათთვის პრიორიტეტი არის, რომ მიწის შესახებ კანონი იყოს ისეთი ფორმულირებით, რომ მან ხელი არ შეუშალოს დარგში ინვესტიციების შემოდინებას, ხოლო თავის მხრივ ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ მთავარი არის მიწა როგორც ეკონომიკური რესურსი კვლავ დარჩეს ბიზნესში. არის თემა განსახილველი, რომელსაც მსჯელობა მიმდინარეობს, ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. ისევე როგორც შეხვედრის დროს ინვესტორთა საბჭოზე ამ თემაზე იყო საუბარი, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან სენსიტიური თემა. საქართველოში მცირე მიწიან ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ეს განხილვები შეიძლება გაგრძელდეს დიდხანს, თუმცა ჩვენ როგორც ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც საუბრობს ინვესტორებთან, ბიზნესთან, პირველ რიგში ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია სასოფლო-სამეურნეო მიწის პროდუქტიულობის თემა და ხარისხი. აქედან უნდა ამოვიდეთ და უნდა ამოვიდეთ იქიდან, რომ ეკონომიკურ ნორმაში სასოფლო-სამეურნეო მიწა როგორც ასეთი უნდა იყოს აქტიურად ჩართული. ჩვენ პოსი არის ასეთი. აქ ამის შემდგომ ამის ინსტრუმენტების სხვადასხვა არსებობს. ეს შეიძლება იყოს არამხოლოდ გაყიდვა, ხო, გასხვისება, შეიძლება იყოს გრძელვადიანი იჯარა, შეიძლება იყოს ლიზინგის ფორმები და ასე შემდეგ. როდესაც ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობთ დღეს ბიზნესთან, ბიზნესი ამას აბსოლუტურად გაგებით ხვდება. ჩვენ ველოდებით მიწის შესახებ კანონს. ჩვენი მიზანია, რაც შეიძლება მეტი ინვესტორი მოვიზიდოთ ქვეყანაში. მიწებთან დაკავშირებით ყველაზე მნიშვნელოვანია ის, თუ რა ეწერება ორგანულ კანონში. დეტალები სწორედ ორგანულ კანონში იქნება, რომელიც ჯერჯერობით არ გვინახავს. მნიშვნელოვანია, რომ მიწის შესახებ კანონმა სოფლის მეურნეობის დარგში ინვესტირებას ხელი არ შეუშალოს. ჩვენ მithხოვთ ერთ რამეს, უფრო მეტი ჩართულობა ბიზნესის. იმიტომ რომ არა აქვს არავის ისეთი გამოცდილება, როგორც ბიზნესმენს და შეუძლია იგივე თუნდაც კანონმდებელსაც სწორი მიმართულება მისცეს. თვითონ თემა, რა თქმა უნდა, მტკივნეულია. ეს მარტივი თემა არ არის, ვინაიდან ჩვენ მე დარწმუნებული ვარ რაღაც რაოდენობის ინვესტორებს დავკარგავთ, მაგრამ გააჩნია როგორი ფორმულირება ექნება სხვადასხვა მუხს ამ კანონში.
ეკონომიკის მინისტრმა ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლებთან შეხვედრაზე ასევე განიხილა დაგეგმილი საპენსიო რეფორმაც. Როგორც იცით, რეფორმა 2018 წლის მესამე კვარტალიდან უნდა შევიდეს ძალაში. მინისტრი მედიასთან საუბრისას ამბობს, რომ დებულება, რომელიც საპენსიო რეფორმას ეხება, საჯარო უკვე უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი, რაც შეეხება საქმის კურსის კითხვას თუ როგორ ხდება ბიზნესი აღნიშნულ რეფორმას და კერძოდ დამატებით შენატანს 2%-ის სახით საპენსიო ფონდებში. გიორგი გახარია პასუხობს, რომ ბიზნესი რეფორმას გაგებით ეკიდება და ეს მათთვის სოციალური პასუხისმგებლობაა. მდგომარეობით საკანონმდებლო ტექსტი უკვე მზად არის და უახლოეს პერიოდში დაიწყება საჯარო განხილვები. თუმცა ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს საჯარო განხილვების ერთი ტალღა უკვე ჩატარდა, როგორც სექტორთან, საფინანსო სექტორთან, ასევე ბიზნეს ასოციაციებთან და შესაბამისად როგორც მახსოვს ჟურნალისტებთანაც. და ეხლა დაიწყება კიდევ ერთი ეტაპი, როდესაც წარმოქმნილი იქნება საბოლოო დრაფტი, ყველა ამ განხილვების შედეგად განხორციელდა რამოდენიმე შესწორება, გათვალისწინებული იქნა რამოდენიმე შენიშვნა, კიდევ ერთხელ იქნა განხილული საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან დღეს საბოლოო ვერსია, რომელსაც უკვე გამოვიდა დასახელება. ამაზე ბოლო 2 წელიწადია მიმდინარეობს მსჯელობა, ანუ ეს არის ჰიბრიდული სისტემა, სადაც პრინციპული შეთანხმება უკვე მიღწეულია კერძო სექტორთან, ყოველ შემთხვევაში ბიზნეს ასოციაციასთან, რომ ბიზნესი მზად არის, ანუ ქვეყნისთვის მნიშვნელოვან რეფორმაში მხარი დაუჭირო სახელმწიფოს. აქვე ვიტყოდი, რომ კომპანიების უმრავლესობა კერძო საპენსიო ფონდებში ასევე უკვე მონაწილეობს ამ პროცესით, ამიტომ ზოგისთვის ეს შეიძლება დამატებითი ხარჯი არც იყოს, ზოგისთვის შეიძლება იყოს გარკვეულწილად ხარჯი, თუმცა მნიშვნელოვანი რესურსის აკუმულირება ისევ ეკონომიკაში მოხდება, ამიტომ ეს თანხები საბოლოო ჯამში მაინც ეკონომიკაში იქნება მიმოქცეული. ასევე როგორც დღევანდელი შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდა ცნობილი, მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება ტენდერებში ქართველი მწარმოებლებისთვის 10%-იანი შეღავათის დაწესების შესახებ. ამის შესახებ საქმის კურსი მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელმა განუცხადა. ლევან სილაგავა ამბობს, რომ საკითხი მიმდინარე კვირაში მთავრობის ხდომაზე იქნება გატანილი. შეგახსენებთ, რომ 10%-იანი შეღავათის დაწესებას ბიზნესი ტენდერებში უცხოურ კომპანიებთან შედარებით უკვე წლებია ითხოვს. ბიზნესი ამბობს, რომ ამ შეღავათებით მათ გაუმარტივდებათ როგორც ტენდერებში მონაწილეობა, ასევე მასში გამარჯვება. უახლოეს ხდომაზე განხილული იქნება და უკვე დადგენილება იქნება მიღებული სახელმწიფო ტენდერებში ადგილობრივი წარმოების 10%-იანი პრეფერენციების ახალისების შესახებ. ვფიქრობთ, რომ ეს არის კარგი ანონსი და კარგი გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ყოველწლიურად დაახლოებით 4 მილიარდი ლარი იხარჯება სახელმწიფო შესყიდვებზე გამოყოფილი სახელმწიფოს მიერ და შესაბამისად ადგილობრივი წარმოების სადაც ადგილობრივი წარმოებას შეუძლია სწორი კონკურენცია და კარგი კონკურენცია გაუწიოს იგივე იმპორტირებულ პროდუქციას და შეთავაზებას და ძალიან ახლოს არის პროდუქციის ფასით და რა თქმა უნდა სწორი ხარისხობრივი მაჩვენებლის პირობებში ამას ალბათ ჭირდება ხელშეწყობა. ჩვენ ასევე ეკონომიკის მინისტრს კითხეთ ტურიზმის დეპარტამენტში დაგეგმილ შესაძლო ცვლილებებთან დაკავშირებითაც. გიორგი გახარია არადასტურებს ტურიზმის დეპარტამენტში საკადრო ცვლილებებს და ასევე ის არადასტურებს იმ ფაქტსაც, რომ ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილედ შესაძლოა დაინიშნოს 7 ბიზნესმენი. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლებთან ის უკვე დასრულდა. მას როგორც ბიზნესი ჩვენთან საუბარში ამბობს, უახლოეს მომავალში ეკონომიკის სამინისტრო კვლავ გეგმავს ასოციაციის წევრებთან შეხვედრას. მადლობა ნინო კვინტრაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამ წუთებში კი ასევე დისკუსია მიმდინარეობს სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ეკონომიკური კვლევის ცენტრში. ელენა გოგბერაშვილი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით. ელენა, შუადღე მშვიდობის, გისმენთ. ბექა USAID-ის G4G-ის ოფისში ამ წუთებში, როგორც აღნიშნე, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი მართავს ფართო საჯარო დისკუსიას თემაზე ევროდირექტივა სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ. უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით აიღო ვალდებულება, რომ უახლოეს რამდენიმე წელიწადში უნდა დაინერგოს სათამაშოების უსაფრთხოების სტანდარტები და ასევე ბაზრის კონტროლის მექანიზმი. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა შეიმუშავა ფართო პოლიტიკის დოკუმენტი, სადაც საუბარია სწორედ აღნიშნული დირექტივის
არსზე, საერთაშორისო პრაქტიკაზე, სტატისტიკაზე და ასევე ამ მხრივ ჩვენს ქვეყანაში არსებულ საკანონმდებლო ბაზაზე. როგორც პოლიტიკის კვლევის ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის მკვლევარი გიორგი ბაქრაძე ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, კვლევის შედეგებიდან გამომდინარე სათამაშოების უსაფრთხოების მხრივ ჩვენს ქვეყანაში არსებული მდგომარეობა საკმაოდ საგანგაშოა. ის აღნიშნავს, რომ ჩვენს ქვეყანაში შემოსული სათამაშოების დიდი ნაწილი შემოდის რისკის ქვეშ არსებული ქვეყნები და შესაბამისად მათი დიდი ნაწილი სიცოცხლისთვის საფრთხეს წარმოადგენს. ჩვენთან ძირითადად სათამაშოები არის იმპორტული. ჩვენთან როგორც აღმოჩნდა არის ძალიან ცოტა მწარმოებელი. არის იმპორტული და შესაბამისად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა რაც შეიძლება იყოს არის ის, რომ სათამაშოების დიდი ნაწილი მოდის გარკვეული რისკის მქონე ქვეყნებიდან, სადაც არ არის სათამაშოების უსაფრთხოება უზრუნველყოფილი მაღალ დონეზე. ამიტომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შედეგი რაც ამ დირექტივას ექნება, ეს იქნება სათამაშოების უსაფრთხოების მნიშვნელოვანი გაუმჯობესება. ევროდირექტივის მიხედვით ბაზარზე განთავსებული ყველა პროდუქციაზე ასახული უნდა იყოს ნიშანდება, რომელიც იქნება ეგრეთ წოდებული პასპორტი ევროკავშირის ბაზარზე, რაც იმას ნიშნავს, რომ აღნიშნული პროდუქცია შეესაბამება ევროკავშირის სტანდარტებს. ჩვენ დღეს დისკუსიის დაწყებამდე საშუალება ჰქონდა გავსაუბრებოდით კერძო სექტორის წარმომადგენლებს, მათი ნაწილი აცხადებს, რომ ბრენდული მაღაზიები, რომლებიც ყიდიან სათამაშო პროდუქციას, მათი ასახულია აღნიშნული ნიშანდება, შესაბამისად ევროდირექტივის დანერგვის შემდეგ მათ პროდუქციაზე ფასების გაძვირება აღარ მოუწევთ. მაღაზიაში არსებული ყველა სათამაშო დანიშნულია ესეთი ნიშანით CE, ნიშანით N71 ნიშანითაც, რომელიც უშუალოდ მიუთითებს, რომ პროდუქცია აკმაყოფილებს ევროპულ სტანდარტებს. სათამაშოების უსაფრთხოების მხრივ ბაზარზე არსებულ რთულ მდგომარეობაზე მიუთითებს ასევე სახალხო დამცველის აპარატის დღევანდელ დისკუსიას ესწრება ბიზნეს ომბუდსმენის, უпростоრად სახალხო დამცველის მოადგილე, როგორც ის აღნიშნავს, კვლევა მაჩვენა, რომ შემოწმებული 10 სათამაშოდან 9-ში აღმოჩნდა მავნე ნივთიერებები, რომელიც სიცოცხლისთვის საშიშია. შესაბამისად, სახალხო დამცველის აპარატი მიიჩნევს, რომ ამ მხრივ საკანონმდებლო ბაზა სასწრაფოდ მისაღებია. სახალხო დამცველმა განახორციელა შესწავლა სათამაშოების უსაფრთხოების თემაზე და აღმოჩნდა, რომ საქართველოში არც საკანონმდებლო და არც ინსტიტუციური ბაზა არ არსებობს იმისთვის, რომ საქართველოში ბაზარზე არსებული სათამაშოები შეესაბამებოდეს იმ მოთხოვნებს, რაც ბავშვის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხეს არ შეუქმნის. ჩვენი მთავარი აქცენტი და ჩვენი კამპანიის მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, რომ საქართველოში მოწესრიგდეს როგორც საკანონმდებლო სივრცე, ასევე შეიქმნას ზედამხედველობის გარკვეული მექანიზმი, რომ ის რაც ხდება ყოველდღიურ რეჟიმში და რაც სიცოცხლეს და ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს, ეს მდგომარეობა არსებითად შეიცვალოს. სათამაშოების უსაფრთხოების სტანდარტებთან შესაბამისობას სავარაუდოდ გააკონტროლებს ეკონომიკის სამინისტროში შემავალი სამშენებლო უსაფრთხოებისა და ზედამხედველობის სააგენტო. ჩვენ ვესაუბრეთ ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელს, როგორც მან აღნიშნა, ამ მიმართულებით საკანონმდებლო დოკუმენტზე მუშაობა მიმდინარეობს ამ ეტაპზე და სწორედ მასზე მუშაობის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი, შეიქმნება ცალკეო კონტროლის ორგანო თუ აღნიშნული ფუნქცია მიენიჭება სწორედ ზედამხედველობის სააგენტოს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მუშაობა საკანონმდებლო ცვლილებებზე, რომელმაც უნდა განსაზღვროს რა ფორმით განხორციელდება ზოგადად სამომხმარებლო და ინდუსტრიულ პროდუქტებზე ბაზრის ზედამხედველობა, მათ შორის არის სათამაშოებიც ერთ-ერთი და არა ერთადერთი მიმართულება. ამ ეტაპისთვის არსებობს სამშენებლო და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტო და სავარაუდოდ შესაძლოა მან განახორციელოს ეს ფუნქციები, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, მიმდინარეობს მუშაობა კანონპროექტზე, რომელიც დეტალურად გაწერს ამ მიმართულებით რა და როგორი ფორმით უნდა განხორციელდეს ზედამხედველობა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე ეს კანონპროექტი წარადგინება უკვე პარლამენტს და შესაბამისად აი ამის მერე უკვე სრულფასოვნად შევძლებთ იმას, რომ როგორც არის დაგეგმილი ასოცირების შეთანხმებით იმ ვადებში განხორციელდეს ყველა რეგლამენტთან დაახლოება. მაყურებელს შევახსენებთ, რომ სათამაშოების უსაფრთხოების სტანდარტებთან შესაბამისობასა და ასევე ბაზრის კონტროლის მექანიზმის შექმნას საქართველოს ევროდირექტივა ავალდებულებს აღნიშნული სტანდარტების დასანერგად ჩვენს ქვეყანას დრო 2019 წლის 1 სექტემბერს ეწურება.
მადლობა ელენა გოგბერაშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში და პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ენერგეტიკაში შემცირდა 2017 წლის 2 კვარტლის მონაცემებით დარგმა დაახლოებით 25 მილიონი დოლარის უცხოური რესურსი მოიზიდა ენერგეტიკის სამინისტროში განმარტავენ რომ რამდენიმე მსხვილი პროექტი უკვე დასრულდა რაც სტატისტიკურ მაჩვენებლებზეც აისახა რა მიზეზებს ასახელებენ კერძო სექტორში და როგორ აპირებს ხელისუფლება არსებული სურათის გაუმჯობესებას ამის შესახებ ჩვენი ჟურნალისტი დავით ჯალაღონია ისაუბრებს დავით ჩვენ დღე მშვიდობის გისმენთ მოგესალმებით თავდაპირველად გადავხედოთ ბოლო სტატისტიკურ მაჩვენებლებს მიმდინარე წლის 2 კვარტლის მონაცემები 2016 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს დაახლოებით 3-ჯერ ჩამოუვარდება უნდა აღინიშნოს რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში ეს ყველაზე არასახარბიელო სურათია იგივე შეიძლება ითქვას წლიურ ჭრილში 2016 წელს ენერგეტიკაში 117 მილიონი დოლარის მოცულობის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია განხორციელდა რაც 2013 წლიდან დღემდე ყველაზე დაბალი მაჩვენებელია ამ რიცხვების ახსნა ჩვენ ენერგეტიკის მინისტრის მოადგილეს ვთხოვეთ თორნიკე რიჟვაძის განმარტებით ენერგეტიკა სპეციფიური დარგია რაც იმას გულისხმობს რომ შესაძლოა რომელიმე პროექტისთვის თანხები ერთ კვარტალში დაიხარჯოს და შემდგომ წლებში სამუშაოები განხორციელდეს გარდა ამისა მსხვილი პროექტების ერთი ნაწილი უკვე დასრულდა და ვიდრე გენერაციის ახალ ობიექტებზე ინვესტორები თანხის დახარჯვას დაიწყებენ ოფიციალურ სტატისტიკურ მაჩვენებლებში მიმდინარე წლის 2 კვარტალში მხოლოდ 25 მილიონი დოლარი აისახა დიდი პროექტები რაც იყო შვახევი ჰესი და რეალი ჰესი უკვე შევიდა ექსპლუატაციაში ხელვაჩაურის ჰესი შევიდა ექსპლუატაციაში და შესაბამისად ახალ სტატისტიკურ დათვლაში ვეღარ ხდება ის ინვესტიციები რაც უკვე განხორციელდა ბუნებრივი მეორე ფაქტორს რაც შეეხება თვითონ ეს პროექტები გამოირჩევა ანუ სხვადასხვა გრაფიკით დაფინანსების თვალსაზრისითაც ანუ შეიძლება იყოს ისე როცა ერთ კონკრეტულ აღებულ კვარტალში მოხდა მოწყობილობების დანადგარების დაკვეთა ან სამოქალაქო სტრუქტურების აქტიური მშენებლობა და შესაბამისად ის დაფინანსების წყარო რაც ამათ აქვთ და ეს ძირითადად არის კაპიტალი როგორც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან ასევე ინვესტორების წილობრივი კაპიტალი სწორედ იმ კონკრეტულ კვარტალში იქნას შემოდინებული გარდა თანხის ხარჯვის დინამიკისა, რაც სტატისტიკემაც აჩვენა, ჩვენ მინისტრის მოადგილეს კიდევ ერთ ფაქტორზე ვესაუბრეთ, როგორც იცით, ახალი ჰიდროელექტროსადგურების მიერ გამომუშავებულ ენერგიას სახელმწიფო არა მთელი წლის განმავლობაში, არამედ მხოლოდ 8 თვე შეისყიდის, რაც არაერთი ინვესტორის უკმაყოფილების საგანი გახდა და ჩვენ ამ შესახებ საქმის კურსის სხვადასხვა გამოშვებებში უკვე ვისაუბრეთ. თორნიკე რიჟვაძე კი გარანტირებული შესყიდვის ამ პირობებს საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციის და ფისკალური რისკების შემცირების აუცილებლობით ხსნის. გავითვალისწინეთ ის რეკომენდაციები, რაც უკავშირდებოდა ქვეყნის ფისკალურ რისკებს და აქ ძირითადად იყო საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციები და სწორედ ამ რეკომენდაციების საფუძველზე იქნა დადგენილი ის პირობები, რაც მოქმედებს გარანტირებული შესყიდვების ნაწილში. შემდგომი 2 წლის განმავლობაში მოხდება დაახლოებით იმავე მოცულობით, ანუ დადგმული სიმძლავრის თვალსაზრისით გულისხმობ სადგურების მშენებლობა, რაც გასული 3-4 წლის განმავლობაში. ანუ თუ ამას ავიღებთ უკვე ციფრების თვალსაზრისით, ინვესტიციის კუთხით ეს იქნება დაახლოებით 1,5 მილიარდ 2 მილიარდ დოლარამდე. მინისტრის მოადგილისგან განსხვავებით ენერგეტიკოსი დეპუტატი რევაზ ზაროლაძე მიიჩნევს, რომ სახელმწიფოს მიერ ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვის ახალი პირობები პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირების ერთ-ერთ მიზეზად შესაძლოა განვიხილოთ. გარკვეულწილად არსებობს ეგ და არა მარტო ეს ფაქტორი, იცით? არის კიდევ მეორე ისეთი მიდგომა, რაც გამოიხატება თვითონ ელექტროენერგიის შესყიდვაში, ხო? ადრე თუ იყო, რომ 12 თვის განმავლობაში იძლეოდა ჩვენი ესე იგი სახელმწიფო პირობას რომ შესყიდული იქნებოდა, ეხლა ახალი მიდგომით 8 თვეზე არის შემოყვანილი. ესეც გარკვეულ შეფერხებას იწვევს, თუმცა კი დარწმუნებული ვარ, რომ ეს გადალახვადი არის.
ის ფაქტი, რომ სახელმწიფო ჰესების მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიას 8 თვე შეიძენს, დანარჩენ თვეებში კი დეველოპერებმა თავად უნდა მონახონ შემწყიდველები, თურქეთში ელექტროენერგიის საბაზრო ფასის შემცირების ფონზე ინვესტორებისთვის არასტაბილურობის შეგრძნებას აჩენს. ეს არის FDI შემცირების ერთ-ერთი მიზეზი კომპანია Energy Solutions ხელმძღვანელის განმარტებით. გარდა ამისა, გიორგი აბრამიშვილი ამბობს, რომ ერთ დღეში მიმდინარე წლის მარტში დერეგულირებული სადგურებისთვის ელექტროენერგიის ფასი 14-დან 9 თეთრამდე შემცირდა, რაც კერძო სექტორისთვის მოულოდნელი იყო. ეს იმ ფონზე, როცა საქართველოს უკვე ევროპის ენერგეტიკული თანამეგობრობის წევრია და ამ ორგანიზაციით გათვალისწინებული რეფორმების გატარების თანმიმდევრობა ინვესტორებისთვის ჯერ კიდევ უცნობია. ერთ-ერთი ესეთი ყველაზე მტკივნეული გადაწყვეტილება რაც იყო ჩვენთვის არის, როდესაც შემცირდა, ასე იგი მარტის თვეში გამოვიდა ესეთი ბრძანება და აპრილიდან შემცირდა გარანტირებული დერეგულირებული სადგურებისთვის გარანტირებული საბალანსო შესყიდვის ფასი. უცებ ამის შუა წელს უცვლებამ ჩვენ მთლიანად ამოგვაგდო ჩვენი ესე ვთქვათ ჯანსაღის სტრუქტურიდან, იმიტომ რომ მოგვიწია საფინანსო ინსტიტუტის შეცვლა შესაბამისად, იმიტომ რომ ვეღარ ვახერხებდით აფინანსებას საკუთარი ესე ვთქვათ ცესხის იმ ტარიფზე, რომელზეც ჩამოიწია. ჩვენ მაგალითად გადავწყვეტეთ და რამოდენიმე ინვესტორმაც ასევე გადაწყვეტა, რომ ცოტა ხანი შეაჩეროს თავისი ინვესტიციები, დაველოდოთ ბაზარი საით განვითარდება, შევხედოთ საით წავალთ და აქედან გამომდინარე გავაგრძელოთ მე რაღაც ახალ პროექტებზე მუშაობა. ჩვენი ზღმარწმენით ვფიქრობთ, რომ უნდა არსებობდეს 12 თვიანი გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებები, რომელსაც შეიძლება ეს ტარიფი იყოს დივერსიფიცირებული, არ უნდა იყოს ერთი და იგივე 12 თვეზე, თქვა ზაფხულზე შეიძლება ცოტა მცირე უნდა იყოს, მაგრამ კერძო სექტორს უნდა ქონდეს, ესე ვთქვათ, იგივე აი ფუნდამენტის, მყარი ფუნდამენტის არსებობის შეგრძნება. როდესაც ენერგეტიკაში საინვესტიციო გარემოზე ვსაუბრობთ, გვერდს ვერ ავუვლით უმსხვილეს პროექტს ხუდონჰეს, რომელიც ამ ეტაპზე გაჩერებულია. მთავრობამ მისი ინვესტორისგან გამოსყიდვა გადაწყვიტა, რადგან მიიჩნევს, რომ სახელმწიფოს საკუთრებაში ეს პროექტი უკეთ განხორციელდება. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილემ გითხრა, რომ გამოსყიდვის პროცედურები დასრულებული არ არის და სიახლეს ხუდონჰესის მომავალთან დაკავშირებით მომავალ წლამდე არ უნდა ველოდოთ. საბოლოო გადაწყვეტილება მაგკუთხით არ არის მიღებული და ეს პროცედურები გამოსყიდვის ჯერჯერობით არ არის დაწყებული. ანუ შეიძლება ითქვას, რომ არ არის გამორიცხული, რომ ტრანსელექტრიკა დარჩეს ამ პროექტში. გამორიცხვით არაფერი არ არის გამორიცხული, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება არ არის მიღებული. შემდეგი წლიდან ჩვენ ვიქნებით შეჯერებული აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით და ბუნებრივია თქვენს და ასევე საზოგადოებასაც გაცნობთ. შეგახსენებთ, რომ ხუდონჰესის მშენებელი კომპანია ტრანსელექტრიკა, რომლის ტექნიკური დირექტორის დავით მირცხულავას ინფორმაციით, ამ პროექტზე ინვესტორმა $30 მილიონ მეტი უკვე დახარჯა, რაც სავარაუდოდ სახელმწიფომ მას უკან უნდა დაუბრუნოს. ბექა. მადლობა დათო ჯალაღონია საინტერესო ჩართვისთვის. განვაგრძობთ საქმის კურსს. პირველად საქართველოში საჯარო საზღვრების თემაზე მსოფლიო მასშტაბის ორი ფორუმი ჩატარდება. ამ თემასთან დაკავშირებით რამდენიმე წუთში გვეყოლება სტუმარი. იქამდე კი თვითმმართველობის არჩევნები გვიახლოვდება და ჩვენ შევეცდებით, რომ მიმდინარე და აქტუალურ თემებზე მერობის კანდიდატების მოსაზრებები შემოგთავაზობთ. ამჯერად ჩვენ კითხვა დავსვით პეკინის სამხედროებასთან დაკავშირებით, მოვისმინოთ მათი პასუხები. საინტერესო იქნება თუ დავაკვირდებით, თუ განტვირთავს მოძრაობას, როგორც საუბრობენ იმას, რომ განიტვირთებათ სამხედრო, როდესაც გახდება მოძრაობა და ნახოთ, მაგაზე მუშაობს მე მგონი თბილისის მერია და ნახოთ აბა როგორ იქნება. თქვენ სწორად აღნიშნეთ, არის მოსაზრება. საქმის მაგაშია რომ არის მოსაზრება. მე მაინტერესებს ამ მოსაზრების უკან რა დგას. ანუ ეს სპეციალისტებმა თქვეს ასე, რის საფუძველზე თქვეს რომ პეკინს ჩვენ თუ სამხედროს გავხდით და უშუალოდ სხვა ქუჩებს ეშველება. თუ ეს არის უბრალოდ მერიაში დაждდნენ და უბრალოდ სურათს დახედეს და მოდით პეკინის სამხედრო გავხადოთ, ხო? აი რას მოგვიტანს ეს საბოლოოდ, არავის არ უთქვია ეს. თუმცა ასე ხელაღებით რომ ქუჩებზე ჩვენ მოძრაობები ვცვალოთ, ეს დედაქალაქ ქაოსის მეც არაფერს არ მოუტანს. ეს გადაწყვეტილება იქნება აბსოლუტურად გაუაზრებლობა ქალაქის გამოწვევების და ამოცანების. ეს არის დასახლებული საცხოვრებელი სახლებით სავსე და მაღაზიებით სავსე, ანუ ფეხით მოძრავი ადამიანები ძალიან გადატვირთული ნაწილი გზის და ცალმხრივად ამის გახდომა ნიშნავს ამ გზის ავტომაგისტრალად ქცევა, რაც აბსოლუტურად ეწინააღმდეგება ამოცანებს. აქ მოიმატებს სიჩქარე მანქანის ტარების, რაც გაზრდის საფრთხეებს ადამიანებისთვის. გარდა ამისა, ეს ძალიან დაარტყავს მცირე ბიზნესს, რომელიც აქ განვითარებულია. ეს ქუჩა უნდა იყოს პირიქით სავსე ზებრებით, უნდა იყოს ფართო ტროტუარები, რომ ადამიანებმა ფეხით შეძლონ გადაადგილება და ჩვენ პირიქით უნდა ვეცადოთ, რომ მანქანის ნაკადი
შემცირდეს, არ იყოს სწრაფი, რომ ადამიანმა შეძლოს აქ ცხოვრება. პეკინი უნდა გახდეს სამხრივი, უნდა ავაშენოთ ახალი ესტაკადა, ესეც არის ძველი ფილოსოფია ურბანისტული და ძველი მიდგომა. ასე ეს არის გზა არსაით. კაი, პეკინს გახდით სამხრივის, მაინც აუცილებლად გადაიტვირთება. პირველი ერთი თვე შეიძლება მარტივად ვიაროთ, ვიქნებით კმაყოფილი, მაგრამ აუცილებლად გადაიტვირთება. შეუძლებელია რომ არ გადაიტვირთოს. განაგზავნოთ პირდაპირ ეთერში მუშაობას 2017 წლის პირველ 7 თვეში საქართველოს რკინიგზამ 6.1 მილიონი ტონა ტვირთი გადაზიდა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 9%-ით ნაკლებია. საქართველოს მთავრობა სარკინიგზო გადაზიდვების ზრდას ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის გახსნის შემდეგ ელოდება, რაც სავარაუდოდ 2018 წლის შემდეგ მოხდება. პროექტის მიხედვით ჩინური სახმელეთო ტვირთები რუსეთის გავლით, გვერდის ავლით უბრალოდ უფრო მოკლე მარშრუტით ყაზახეთის კასპიის ზღვის, აზერბაიჯანისა და საქართველოს გავლით ევროპულ ბაზარზე მოხდება. ამ ეტაპზე ჩვენ საქართველოს რკინიგზისგან პასუხები ვერ მივიღეთ, თუმცა იმედი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში საქართველოს რკინიგზამ ჩაგვეყენებს საქმის კურსში. იქამდე კი ანალიტიკოსი ანდრია გვიდიანია ჩვენი სტუმარი. შევადგენ მშვიდობის ანდრია, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის ეთერში. პირველ რიგში შევაფასოთ ბოლო მონაცემებში, ამ დინამიკაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, რომელიც ძალიან ცუდია 2012 წლის შემდეგ. მიზეზები თქვენი შეფასებით რა არის, რომ 2017 წელსაც მივიღეთ შემცირებული ტვირთბრუნვა? კი ბატონო, მოდით რამოდენიმე ფაქტორზე გავამოხვილოთ. ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ზოგადად, როდესაც რკინიგზის გადაზიდვებზე არის საუბარი, აუცილებელი არის და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომ სატრანსპორტო დეეფნის გასწვრივ მდებარე ქვეყნების სრული координация მოხდეს და შესაბამისად ტვირთბრუნვა მოხდეს არა მხოლოდ დაუშვათ საქართველოს ან აზერბაიჯანის, არამედ მთლიანი ხაზის, ასე ვთქვათ, გასწვრივ არსებული ქვეყნების ჩართულობით, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამ მიმართულებით ვერ დავადანაშაულებ რკინიგზას, რომ არ მუშაობენ. ეს არის გამჭოლი ტარიფების დაწესება სხვადასხვა ქვეყნებთან მიმართებაში და ამ როგორც ვიცი, გარკვეულ პროდუქციაზე არის უკვე გამჭოლი ტარიფები აზერბაიჯანთან, ასევე მიდის მუშაობა ყაზახეთთან და შესაბამისად რაღაცა პერიოდის გავლის შემდგომ გასაკვირველია ეს გამოიღებს შედეგს და ეს იქნება ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი. რაც შეეხება შემცირებას, ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი ეს არის რუსეთიდან შუა აზიის და ცენტრალური აზიის მისამართით, ასე ვთქვათ, გააქტიურებული მუშაობა ტვირთბრუნვის თვალსაზრისით და ცხადია, რუსეთი არის ჩვენი ძლიერი კონკურენტი ამ თვალსაზრისით, იმდენად, რამდენადაც ფასების თვალსაზრისით ბევრად უფრო იაფი არის და შესაბამისად, ასე ვთქვათ, გადამზიდველობის ბევრად უფრო კონკურენციას რომ საუბრობთ, რა ფორმით შეიძლება რომ კონკურენცია გაუწიოთ? და აქვე ის მარშრუტი ცოტა გრძელია, მაგრამ უფრო კონკურენტული, ესე გამოდის. უფრო კონკურენტული არის ფასის თვალსაზრისით და ცხადია, ნებისმიერი მეწამისთვის, ნებისმიერი ბიზნესიანისთვის დაბალი ფასი არის ხო, მაგრამ ყველაფრის აწონდოწონა შეიძლება, ხო, შეიძლება ვთქვათ, დრო იმდენად მნიშვნელოვანი არის, რამდენადაც ფასი. ხო, აქედან გამომდინარე, ცხადია, ეს არის ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ირანის ფაქტორი. როგორც მოგეხსენებათ, ირანს ჰქონდა ეკონომიკური სანქციები დაწესებული და შესაბამისად ეს ასახული იყო ტვირთბრუნვაზეც ირანულ პორტებში და მას შემდეგ რაც ასე ვთქვათ, გაუქმდა ირანს სანქციები, ცხადია, ირანი გააქტიურდა და შუა აზიის და ცენტრალური აზიის მიმართულებით ტვირთბრუნვა გაიზარდა. ამან გასაკვირველია ტენდენციას რაც აი 2012 წლის შემდეგ, მაგრამ ეს არ ამართლებს იმას, რომ 2012-დან ასე არის. ხო, ამაზე მინდა გავამოხოთ ყურადღება, ანუ ტენდენცია არის კლებადი, სულ მცირდება, ანუ 2017-ში შემცირებული მაჩვენებელი მივიღეთ. ანუ აქედან გამომდინარე, თქო, 1 წელი, 2 წელი, 3 წელი რკინიგზას ამ შემთხვევაში სტრატეგია, რომელიც უნდა არსებობდეს ამ შემთხვევაში, ამდენად არსებობს და მივყვებით თუ არა ამ სტრატეგიას. კი ბატონო, ტენდენცია და ზოგადად სტატისტიკა, რიცხვები ჯიუტად ამტკიცებს იმას, რომ რკინიგზაში და არ ვიცი სხვა ბევრ შტოებში, რომელსაც გადაზიდვებთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, ვალდებულებები გააჩნია სახელმწიფო შტოებრივ მსხვერპლობაში, არის სისტემური პრობლემები. წინააღმდეგ შემთხვევაში ხა ნებისმიერი მიზეზი, რომელიც დასახელდება და არ ვიცი, ხა ვიღაცა გამოვა ალბათ და ამაზე კომენტარს გააკეთებ. შეიძლება იყოს ერთჯერადი ან მოკლევადიანი. ხო, მაგრამ ერთჯერადიანი, მაგრამ 6 წელი. ერთჯერადი არ არის, ეს ცხადია. სტატისტიკა ამას ამტკიცებს და შესაბამისად, არ ვიცი, მეც ველოდები რკინიგზის წარმომადგენლების მხრიდან კაფიო და რაღაცა კონკრეტულ ახსნას, დეტალურს და დასაბუთებულს რა. მეც ახსენე, რომ ჩვენს ველოდებით რკინიგზის განმარტებას აუცილებლად ჩავაყენეთ. ეს იმაჩინა, რომ პრობლემა არის, რომ
კომუნიკაცია არ არის მაღალდონეზე. აი პერსპექტივა ბაქო-თბილისი ყარსის შემთხვევაში მეც ვახსენე რომ მთავრობა ველოდება რომ ამის შემდეგ გაიზრდება თვითმფრინვა ეს მარშრუტი რამდენად კონკურენტულია. სიმართლე გითხრათ ლოგიკურ დასაბუთებას ვერ ხედავ და ის ოპტიმიზმი რომელიც არსებობს ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზასთან დაკავშირებით ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი არის. არ ვიცი მაგალითად მოვიყვან დაუშვათ ფოთისპორტის მაგალითს, როდესაც 3 მილიონი ტონა არის ფოთისპორტის გამტარუნარიანობა და მხოლოდ მილიონი ტონა გადის ფოთისპორტში, ანუ მთლიანად ვერ გვაქვს ათვისებული. აქაც სისტემური პრობლემები არის და ვერ ხედავ სიმართლე გითხრათ იმ ოპტიმიზმს, რომელიც არის თუნდაც ანაკლიის სპორტის მიმართ და თუნდაც თბილისი ყარსი თბილისი ახალქალაქის რკინიგზის მიმართ, იმდენად რამდენადაც თქვათ არსებული რესურსები რაც გვაქვს ის ვერ გვაქვს ბოლომდე ათვისებული და ამას რაციონალურად ვერ ვიყენებთ და შესაბამისად თქმა იმისა რომ რაღაც ახალი პროექტი განხორციელდება, ახალი რკინიგზა გვექნება და ეს მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს საქართველოს ტურიზმს, ეს ჩემი აზრით ცოტა მიუღებელი არის. თუმცა ცხადია თბილისის ყარსი ახალქალაქი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და რასაკვირველია საქართველოს სატრანსპორტო და ერეფნის განვითარებაზე მნიშვნელოვანი როლს შეიტანს. ასევე ერთი ფაქტორი არის ის რომ თქვათ მილსადენებში გადაინაცვლა ნავთობის გადაზიდვებმა და ცხადია ამან ეს დააკლდა პირდაპირ რკინიგზას. ეს არის ერთ-ერთი არგუმენტი რომლითაც ასე ვთქვათ თავს კი ბატონო, მაგრამ ანდრია ეს არაა ის რომლითაც ეს 6 წლიანი სტატისტიკა მართლდება. ბევრი დრო არ გვაქვს, აი მოკლედ მინდა რომ იმპასუხო გასაგებია ვთქვათ მიზეზები, რომელიც შეიძლება ეს ვახსენო გრძელვადიანი იყოს, ან მოკლევადიანი ერთჯერადი იყოს და ამან იქონიოს გავლენა. პრობლემების იდენტიფიცირება, ასე ვთქვათ, ამასთან დაკავშირებით მუშაობს თუ არა რკინიგზა, საჭიროა თუ არა რომ კომუნიკაცია მედიასთან დარწმუნებული ვარ რომ იქნება პასუხი რკინიგზის და ჩვენც მივიღებთ ამ პასუხს, მაგრამ სფეროს ექსპერტებთან და ადამიანებთან ვინც ამ პროცესშია ჩართული, აი ეს კომუნიკაციის ნაკლებობა თუ არის ამ წლების განმავლობაში. კი ბატონო, მე კომუნიკაციის რომ იდენტიფიცირება მოხდეს და შემდეგ ამ პრობლემებს ასე ვთქვათ კომუნიკაციის პრობლემაზე უკვე გამომახვილე ყურადღება ასეთ შეხვედრები იმართება საერთოდ? მე პირადად არც ერთ შეხვედრას არ დავსწრებულ ვარ, არც ერთი ვთქვათ ანგარიშის პრეზენტაცია არ მომისმენია. საჭირო არის? ცხადია საჭირო არის, მარტო რკინიგზის შემთხვევაში არა. სატრანსპორტო სისტემა. სატრანსპორტო კი არა, მე ზოგადად მომხრე ვარ იმისა, რომ ნებისმიერი პროექტი იქნება ეს, ნებისმიერი ვთქვათ რაღაცა მნიშვნელოვანი ცვლილება იქნება თუ ნებისმიერი მნიშვნელოვანი ანგარიშის მოსმენა იქნება, მოხდეს საზოგადოებისთვის აქტიური წრეების ირგვლივ ამის განხილვა ყველაფრის. მათ შორის ესეც ცხადია ის 6 წლიანი სტატისტიკა, რომელიც თქვენ დაასახელეთ, რასაკვირველია საჭიროებს ახსნას, კონკრეტულ განმარტებებს საჭიროებს და შესაბამისად ვთვლი რომ ამ მიმართულებით ნაბიჯები გადაიდგა. დიდი მადლობა ანდრია გვიდიანი იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განვაგრძობთ საქმის კურსს. პირველად საქართველოში საჯარო შესყიდვების თემაზე მსოფლიო მასშტაბის 2 ფორუმი ჩატარდება. ფორუმის პარკლებში საქართველოს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების მთავრობები და 50 კაციანი დელეგაცია ეწევა. რა საკითხებს მიეძღვნება ღონისძიებები შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე კახა დემეტრაშვილი ჩაგვეყენებს საქმის კურსში. შუადღე მშვიდობის ბატონო კახა, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში ფორუმის დეტალები რომ გითხრათ, საკითხები რომელიც განხილული იქნება, როგორც ვთქვით, 2 ფორუმია, ერთი 50 კაციანი დელეგაციით, მეორე უფრო მასშტაბური 100 კაციანი დელეგაციით. დიახ, საქართველოში პირველად და ეს ჩვენთვის დიდი პატივია, ტარდება 2 საერთაშორისო ფორუმი. პირველი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის ეგიდით, მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის ინიციატივით ტარდება სერია შეხვედრების ყოველწლიური ცენტრალური ევროპის, აღმოსავლეთ ევროპის, ბალკანეთის ქვეყნების, ცენტრალური აზიის, ყოფილი დსთ-ს ქვეყნების, დამატებული ირანი, ისრაელი, თურქეთი და აი ამ რეგიონის ქვეყნების მთავრობების წარმომადგენლები, წამყვანი საერთაშორისო ექსპერტები გერმანიიდან, პოლონეთიდან, ლატვიიდან, EBRD-ის ექსპერტები, OECD-ის ექსპერტები. რა ხდება ბატონო კახა ამ ფორუმებზე, ანუ რა სახის სამუშაო პროცესი მიმდინარეობს? დიახ, ეს პირველი ფორუმი ჩატარდება სექტემბერში, უკვე შემდეგ კვირას, 19 სექტემბრიდან. ჩვენ ვართ მასპინძლები საქართველოს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო. ეს იყო ჩვენთვის დიდი პატივი, როდესაც ჩვენ შემოგთავაზეს ჟენევიდან კოლეგებმა ამ ფორუმის მასპინძლობა. ეს არის ერთგვარად დაფასება ქართული რეფორმების ბოლო 3 წლის განმავლობაში განხორციელებული ინტენსიური რეფორმების, როგორც საკანონმდებლო ინსტიტუციური, ასე ელექტრონული სისტემის მოდერნიზების კუთხით
პირველი ფორუმის თემა არის სამთავრობო შესყიდვები და საერთაშორისო ვაჭრობის ასპექტები და ეს ბუნებრივია საჯარო შესყიდვები არის არა მარტო ლოკომოტივი ეკონომიკური რეფორმების, ეს არის აგრეთვე მთავრობის პოლიტიკის ნაწილი, რეგიონული განვითარებისთვის, ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის, იგივე ჩვენი მთავრობის 20 პუნქტიანი კომპლექსური რეფორმების გეგმის განსახორციელებლად, მარტო შარშან 4 მილიარდ ლარზე მეტი დაიხარჯა ქართულ საჯარო შესყიდვებში. ბატონო გახა ამ ფორუმების ფარგლებში, ფორუმები თუ გვეხმარება ჩვენ მიმდინარე საომალო რეფორმების დაგეგმვაში, განხორციელებაში, ჩვენ რა ფორმით ვართ ჩართული, არაერთი რეფორმა განახორციელა შესყიდვების სააგენტომ და ჩვენი გამოცდილების გაზიარება თუ ხდება სხვადასხვა ქვეყნების მხრიდან, ასე თქვა. აი სამუშაო პროცესი რას მოიცავს, მხოლოდ შესრულებულ სამუშაოს თუ ისახება, ასე თქვა, პრობლემების და გადაწყვეტის გზებზეც მიდის იქ საუბარი. ბუნებრივია, ეს ორივე ფორუმი მეორე ფორუმზე ძალიან მოკლედ გახსენებთ აგრეთვე ეს უკვე გახლავთ აზიისა და წყნარი ოკეანის რეგიონის ქვეყნების აზიის განვითარების ბანკი ეს გიგანტური საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტია რომელიც აგრეთვე ძალიან აქტიურია საქართველოში უკვე ამ ბანკის ეგიდით ტარდება 120-ზე მეტი წარმომადგენელი ჩამოდის უკვე ამ პლანეტის აღმოსავლეთი ნაწილის ქვეყნებიდან 50-60-მდე ქვეყნის წარმომადგენელი ჩამოვა და უკვე აი მეორე ფორუმის თემატიკა იქნება შემოფარგლული ელექტრონული საჯარო შესყიდვების სრულყოფის საკითხებით. ბუნებრივია, როდესაც ესეთი ტიპის ფორუმები ტარდება იმ ქვეყანაში, ყველაზე მეტი ყურადღება ეძღვნება იმ ქვეყნის რეფორმებს, იმ ქვეყნის ზოგადად მოწყობის პროცედურების, წესების, რეგულაციების და ელექტრონული სერვისების გაცნობას. თქვათ აზიაში რომელია მოწინავე ქვეყანა ამ ელექტრონულ შესყიდვებში? ალბათ კორეა, სამხრეთ კორეა, უდაოდ კორეა. აგრეთვე ეს სისტემა კარგად არის განვითარებული სინგაპურში. დიახ, იქნება, თქვათ, მოხსენებები და სფეროს ექსპერტები ახსენეთ თქვენს, რომლებიც საკმაოდ გამოცდილები და გავლენიანები არიან. ისინი რა სახის, ასე ვთქვათ, სამუშაოს ჩაატარებენ ფორუმებზე, ექნებათ პრეზენტაციები. დიახ, გარდა აი ამ ქვეყნის როგორც წესი მიღებულია, რომ თქვათ, წამყვანი ქვეყნების გამოცდილება არის გაზიარებული. მაგალითად, აზიის განვითარების ბანკის ფორუმზე ჩვენს გარდა იგივე კორეის საჯარო შესყიდვების სამსახური ქვია იმის ახალი უფროსი, ახლად დანიშნული უფროსი ჩამოდის ის მოყვება ინდოეთის აგრეთვე გიგანტური ქვეყანაა გიგანტური შესყიდვებით ინდოეთის წამყვანი ექსპერტები ჩამოდიან კანადიდან ჩამოდიან ძალიან საინტერესო სესია იქნება ეგრეთ წოდებული არსებობს ინტერამერიკული საჯარო შესყიდვების ქსელი ანუ რომელიც აერთიანებს ჩრდილოეთ ამერიკის და სამხრეთ ამერიკის კონტინენტის პროფესიონალებს მათთან ბოდიში რომ გაწყვეტინეთ, მაგრამ სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს. ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი ინფორმაცია მიიღო ჩვენმა მაყურებელმა ფორუმებთან დაკავშირებით და ამის შესახებ საქმის კურსში ჩავაყენთ, როდესაც ფორუმები უკვე ჩატარდება საქართველოში. მადლობა სტუმრობისთვის, კახადემიძეშვილი ჩვენთან ერთად განაგრძობთ გადაცემას ტყის კოდექსზე საუბრით, რომელზე მუშაობას დასრულდა გარემოს დაცვის სამინისტრო დოკუმენტის საბოლოო ტექსტს გასაჯაროებას უახლოს მომავალში გეგმავს, როგორ უნდა მოხდეს ტყის რესურსის მართვა და როგორ უზრუნველყოფს ახალი კოდექსი რომელზე მუშაობას დაახლოებით 4 წელი მიმდინარეობს სატყეო რესურსის მართვისა და გამოყენების ძირითადი პრინციპების განსაზღვრას. გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ბიომრავალფეროვნებისა და სატყეო პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი კარლო ამირგულაშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. შუადღე მშვიდობის ბატონო კარლო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში, როგორც ვიცით, დოკუმენტის ბოლო საჯარო განხილვა უნდა გაიმართოს, რის შემდეგაც უკვე მთავრობას გადაეგზავნება და წავა განხილვები პარლამენტშიც. როდის არის ბოლო ვადები და როდის გასაჯაროვდება ტყის ახალი კოდექსი? მოგესალმებით, მივესალმებს მსმენელს. ვადებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ თქვენს ახსენეთ ბოლო 3-4 წელია ინტენსიურად მუშაობდა სამინისტრო ექსპერტებთან ერთად აღნიშნულ კანონ პროექტზე. ახლა მიმდინარეობს სამინისტროს შიგნით მხოლოდ შიდაუწყებრივი განხილვები და ვარაუდობ, რომ რამოდენიმე კვირაში ჩვენ მზად ვიქნებით იმისათვის, რომ საბოლოო საჯარო განხილვა გაიმართოს, რის შემდეგაც უკვე კანონ პროექტი მზად იქნება. ბატონო კარლო, რა პრობლემური საკითხების იდენტიფიცირება მოხდა სამუშაო პერიოდში, რის მოგვარებასაც ტყის ახალი კოდექსი უზრუნველყოფს, იგივე უკანონო ჭრის მიმართულებით, რა საკითხები გამოიყო მოკლედ კოდექსზე მუშაობისას?
კოდექსი იმეორებს და არის ლოგიკური გაგრძელება იმ პროცესის, რაც განხორციელდა ძირითადად 2013 წელს. ეს არის ეროვნული სატყეო კონცეფციის, ანუ მთავარი პოლიტიკური დოკუმენტის მიღება, რომელიც საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა. ამ დოკუმენტში გამოიხატა პოლიტიკური მიმართულებები და ხედვები საქართველოს ტყეების მდგრადი განვითარებასთან მიმართებაში. ხოლო უკვე ძირითადი დადგმები საკანონმდებლო სწორედ გაიწერა ახალ ტყის კოდექსში. ახალ ტყის კოდექსმა გაიზიარა რა ევროპული გამოცდილება, როგორც დასავლეთ ისე აღმოსავლეთ ევროპის გამოცდილება, ასევე სხვა ქვეყნების საუკეთესო პრაქტიკა და მოარგო ეს საუკეთესო გამოცდილება სწორედ ბატონო კარლო, ეს მდგრადი განვითარება და მართვა რას მოიცავს? როგორც ვიცით, არის სამი პრინციპი: ეკოლოგიური, ეკონომიკური და სოციალური. ეს პრინციპები როგორ არის განმარტებული? რა არის ძირითადი დებულებები? კი ბატონო, სამი ძირითადი პრინციპი არსებობს, რომელიც არის საყოველთაოდ აღიარებული, თუმცა ქვეყნებს აქვთ იმის საშუალება, რომ კიდევ უფრო დაკონკრეტდნენ თავიანთი ეროვნული სინამდვილიდან გამომდინარე. გარდა ეკოლოგიური და ჩვენთან საქართველოში ექსპერტებთან ერთად ასე დავაწყებთ ეს პროცესი, ეკოლოგიური პირველ რიგში, იმიტომ რომ ტყეებს აქვთ განსაკუთრებული ეკოლოგიური დანიშნულება, თავიანთი ფუნქციური დანიშნულებიდან გამომდინარე, შემდეგ არის სოციალური და შემდეგ არის უკვე ეკონომიკური. ანუ ამის გარდა არსებობს ტრანსპარენტობა ეგრეთ წოდებული, რაც მოიაზრებს იმას, რომ მოსახლეობა და დაინტერესებული მხარეები მაქსიმალურად უნდა იყოს ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ბატონო კარლო, უკანონო ჭრის აღკვეთის კუთხით, რომელიც ეკოლოგიური ნაწილის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილია, რომ არ დაირღვეს თქვათ ბალანსი ბუნებრივ მატებასა და უკანონო ჭრას შორის ჩვენს ტყეში, უკანონო ჭრის კუთხით რამე თუ იცვლება, არსებობს ახლა რეგულაციები, ჯარიმები, რომელიც ამ ყველაფერს უზრუნველყოფს, რომ იყოს დაცული ტყეები, მაგრამ ახალ კოდექსში რა წერია ამასთან დაკავშირებით? პირდაპირ კანონში სადამსჯელო ღონისძიებებზე არ წერია, იმიტომ რომ ეს არის ტყის მართვასთან დაკავშირებული კანონპროექტი, მისგან გამომდინარეობს, რა თქმა უნდა, შესაბამისი ცვლილებები სხვა კანონებში, რომელიც უკვე გაწერს ამა თუ იმ ქმედების დარღვევისთვის რა ჯარიმა მოეთხოვება მოქალაქეს თუ კომპანიას. ეს არის თამდევი პროცესი კანონპროექტის. რა თქმა უნდა, კანონპროექტი არის ისე აწყობილი, რომ მაქსიმალურად შემცირდეს ეს პროცესი, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ დღეს საქართველოში ძირითადად წილი ხე-ტყის ჭრის არის სოციალურ ჭრაზე მორგებული, რაც ნიშნავს იმას, რომ 7 კუბური მეტრს ბარში და 15 კუბურ მეტრს მაღალმთაში სახელმწიფო. ბატონო კარლო, მადლობა, ბოდიში გაწყვეტინეთ, მაგრამ დეტალებზე შევძლებთ საუბარს, მაშინ როცა თქო იქნება ტყის კოდექსი საჯარო, სამწუხაროდ ახლა ეთერში დრო არ გვაქვს. მადლობა მოწოდებული ინფორმაციისთვის და ჩვენც რა თქმა უნდა საქმის კურსში ვამყოფებთ ჩვენს მაყურებელს ტყის ახალ კოდექსთან დაკავშირებით. კარლო ამირგულაშვილი იყო საქმის კურსის სტუმარი. უნდა დავასრულოთ 15 საათიანი გამოშვება. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში 22 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. დროებით.